სამშაბათ დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგების ფოიეში ხალხმრავლობა. ვინაიდან ყოველი კვირის ამ დღეს გამგებელს მოქალაქეთა მიღება აქვს. ეს ხალბატონი მიღებაზე პირველადაა. იგი რაიონის ხელმძღვანელთან პირად საკითხია და იმედოვნებს, რომ შეხვედრა მისთვის ნაყოფიერი იქნება. მე პირველად ვარ და ჯერ ამისი არც დადებითი არც ვარ ყოფითი და რამდენად დადებითად გამომიშვებს ახლა, შემდეგში ვნახოთ. ელისო ფრუიზე გამგებელს უკვე შეხვდა. იგი მიღებაზე პირველად იყო, თუმცა შეხვედრით კმაყოფილია. პირველად ვიყავი გამგებელთან, დასაქმებაზე ვიყავი მისული, მითხრა რომ თვის ბოლოს იქნება, ანუ საგნები, რა საგნებმა ჩააბარდეს ამ გამგებელში. მე ვიყავ ვარ აგრონომი, ანუ ამაზე დასაქმება არ არის ჯერ და კმაყოფილი ვარ კი. მოქალაქეთა მიღება წინასწარი ჩაწერით ხდება. გამგებლის თანაშემწე საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებში ამბობს, რომ ყოველ სამშაბათს 40-მდე მოქალაქეს ხვდება გოგი მეშველიანი. ბევრი ამ სურვილების შემოსვლაზე გამგებელთან მიღებაზე და რიგის მიხედვით ვიწერა. დაახლოებით 30-35 კაცი ყოს მიღებაზე ჩაწერილი. ძირითადად აქედან დახმარებებზე არის დასაქმება. მოქალაქეები გამგებელს ძირითადად დასაქმებასა და სოციალური დახმარების საკითხით მიმართავენ. ის მოქალაქე, რომელიც სოციალური მატერიალურ დახმარებას ითხოვს, მისამართდება შესაბამის სამსახურში. მოგეხსენებათ, ყოველკვირეულად ხდება მოქალაქეთა მიღება. შემდეგ ხდება მომართვა განცხადებებით. საბუთზე ჩვენ მივდივართ და ვამოწმებთ ოჯახებს თითოეულს, სწავლობთ მათ მდგომარეობას ეკონომიკურს და შეიძლება მატერიალური ფულადი თუ სამედიცინო დახმარებების გაწევა შესაბამისად იმისა, რომელ კატეგორიას განეკუთვნება მოქალაქე ან ოჯახი. დღევანდელი მიღება განსხვავებული იყო, ვინაიდან დღეს რაიონის პირველ პირს მოქალაქემ კონკრეტული პროექტით მიმართა, რომელიც ქალაქის გამწვანებას შეეხებოდა. ჩემი პროექტი იყო ქალაქის გამწვანების და გალამაზების შესახებ. მაქვს საკმარისი გამოცდილება, ვარ პროფესიით მხატვარი. შეხვედრა ძალიან სასიამოვნო იყო. მოეწონა ჩემი პროექტი გამგებელს და რამდენადაც შეძლების დაგვარად შეიძლება მოევლო სამ საკითხს ქალაქში. Ну, არის პატარ-პატარა რაღაც ხარვეზები. თვითონაც დაინტერესებულია, როგორც ეტყობა გამგებელი ამ ქალაქის გალამაზების და ალბათ იმედია, მალე მოგვარდება ეგ საკითხი. თავად გოგი მეშველიანი ამბობს, რომ ყოველი მიღების დღე მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლოა. განსაკუთრებით რთული მოსაგვარებელი დასაქმების პრობლემაა, რომელიც საკმაოდ მწვავედ დგას დღის წესრიგში. აქვე აღნიშნა, რომ მოქალაქეთა რამოდენიმე თვიანი მიღების პრაქტიკაში დღეს პირველად მიმართეს კონკრეტული პროექტით. ჩვენი საქმიანობის პერიოდი იყო პირველი შემთხვევა, როცა ადამიანი მოვიდა კონკრეტული პროექტით და ეს პროექტი გულისხმობდა ქალაქის განვითარებას. საკმაოდ საინტერესო პროექტი გახლავთ, თუმცა საჭიროებს შეხვებას და შემთხვევაში თუ ეს კითხვები, რომელიც ჩვენი მხრიდან არსებობს, იქნება გადალახული, ჩვენ ვეცდებით, რომ მომავალი წლიდან ქალაქის გამწვანება ერთ-ერთი მიმართულება იყოს ჩვენი საქმიანობის, რათა მოხდეს იერსახის გალამაზება და შენარჩუნება ჯანსაღი გარემოს. ძირითადი პრობლემატიკა ეს არის სოციალური სფერო, ანუ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა სახის სოციალურ დახმარებას ითხოვენ. და ამასთან ერთად ძალიან დიდი რაოდენობა დასაქმების მსურველების. სოციალური დახმარების პროგრამა გათვალისწინებულია ადგილობრივ ბიუჯეტში და ადამიანები, რომლებიც საკმაყოფილებენ დადგენილ კრიტერიუმებს ამ დადგენილების, მათ ეწევათ სხვადასხვა სახის დახმარება, მათ შორის ერთჯერადი დახმარება, სამედიცინო ხასიათის დახმარებები, მედიკამენტოზური დახმარებები. რაც შეეხება დასაქმებას, საკმაოდ რთული თემაა. თქვენ მიხსენებათ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენთან საწარმო არ გახსნილა, ანუ ახალი სამუშაო ადგილები პრაქტიკულად არ შექმნილა. და შემდგომ სპარლებში ჩვენ ვაგროვებთ ინფორმაციას ჩვენი მეწარმეებისგან, თუ სად შეიძლება იყოს კონკრეტული ვაკანსია და ვთვლით ამ ადამიანების გადამისამართებას. რათა მოხდეს შემდგომში მათი დასაქმება. მუნიციპალიტეტში დასაქმებული ადამიანების უმრავლესობა არის მოსამსახურებელი კანონის შესაბამისად და ჩვენ უახლოეს პერიოდში, ალბათ ოქტომბრის ბოლოს, ნოემბერში გეგმავთ
კონკურსის ორგანიზებას იმისათვის რომ გამოვლინდნენ ისაჯარო მოხელები რომლებიც შემდგომში გააგრძელებს და თუ ამ ადამიანებს ექნებათ სურვილი და შესაბამის განათლება მათ ექნებათ უფლება მიიღონ მონაწილეობა კონკურსში ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობა გოგი მეშველიანმა 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ 14 ივლისს დაიკავა და მას შემდეგ იგი მოქალაქეებს ყოველ სამშაბათს ხვდება.